ქუთაისში ყოფილ სამხატვრო სკოლაში 58 წლის ქალბატონი გულის შეტევით გარდაიცვალა. როგორც მაცხოვრებლები ამბობენ, ქალბატონი მაშემდე გახდა ცუდად, რაც პოლიცია მისი შენობიდან გამოსახლების გადაწყვეტილება მიიღო. ყოფილი სამხატვრო სკოლის შენობაში 26 ოჯახი თვითნებურადაა შესახლებული. ისინი ადგილობრივი ხელისუფლებისგან ალტერნატიული ფართებით დაკმაყოფილებას ითხოვენ. რაიონი და გვითხრა რომ აქედან უნდა გაგასახლოთო სამხარეო პოლიცია შემოდისო. ამის ნიადაგზე ინერვიულა მოთხოვე ჩვენ გვანახეთ ბრძანებულება რომ აქ შემოდის სამხარეო პოლიცია და არაფერი არ გვანახეს, არანაირი საბუთი. ქალი ცუდად გახდა, ინერვიულა, ახალი მოხდილი ქონდა გულიშეტევა და ისევ სამამთხოფოში წავიყვანეთ, წუხელ ღამით დაგვირეკეს რომ გარდაიცვალა და წაიყვანეთ. ჩვენ მოთხოვნები გვაქვს რომ აგვაყოფილონ ცოტა რა თავში საფარი რომ მოხსენ. ან ახანა დაგვაყენოს და შოკი მაინც მოხსენ. მოხედო რაღაცა მიცვალებას რომ მიხედოთ და რაღაცა რა უნდა ხნათ ახან უმუშევარი ხალხი ვარ და არავის არაფერი არ გააჩნია.